სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. როგორ აფასებთ, თინა ხიდაშელის დანიშვნას საქართველოს თავდაცვის მინისტრად, სამხრეთის კარიბჭემ მოქალაქეები გამოკითხა. Ну, ხალს რა უნდა თავდაცვის მინისტრად ეხლა დანიშნო? მამაკაცები არ არიან? ხალი და თავდაცვის მინისტრი. რა უნდა, როცა იმუშავებს და კარგად იქნება, ის იქნება კაი. დანარჩენი რას მეთქო? თერაპევსა. მე მგონი ცუდი არ იქნება. ხალბატონი თინა ალბათ ძალიან კარგად შეიძლება. არ უნდა გავსაჯოთ იმის მიხედვით, რომ ქალია და ვერ შეძლებს. ქალები 21 საუკუნეში მეტმეტეს ყველაფერს აკეთებენ. წარმატებას ვუსურობ და ვფიქრობ, რომ შეძლებს სამთავრამდებლობაზე ღირსეულად ყოფნას. ქალი უნდა კუხნაში. თქვი არ ვიცი რა, იყოს ქალი იყოს, ჩვენთვის კარგი იყოს, ვინც კიდე იყოს, რა ვიცი. როგორ გითხ, ქალი და ჯარში არ ვიცი, აი ვეტერანიგენი არის. დავალოდებით მოვლენებს ნახოთ, როგორ იქნება.